Sonic.exe $1-დან Sonic.exe 1 მილიონი დოლარამდე. სუპერ სონიკმა მოიპარა მთელი მსოფლიოს ფული და გაიტაცა Sonic.exe-ს მეგობრები. ჩვენ კი უნდა გამდიდრდეთ, რომ განვავითაროთ ჩვენი მდიდარი Sonic.exe-ს ფორმა ყველაზე ძლიერამდე. მოვახერხებთ თუ არა მსოფლიოს დაპყრობას? წავედით! გამარჯობა ვინმე? გთხოვთ ერთი მონეტა. Sonic.exe-მ უნდა გააგრძელოს ბოროტების კეთება და ძალიან მიჭირს. გთხოვთ, ცოტა ფული მომეცით. უნდა დავეხმარო ჩემს .exe მეგობრებს, რომ ერთად დავიპყროთ მსოფლიო. თუმცა სხვათა შორის ეხლა რომ ვახსენე ჩემი მეგობრები, სად არიან ისინი? რამდენიმე საათის წინ თქვეს, რომ ფულის მოსაძებნად მიდიოდნენ და ჯერ კიდევ არ დაბრუნებულან. ძალიან უცნაურია. ალბათ აქ უნდა დავტოვო ეს აბრა და თვითონ წავიდე მათ საძებნელად. შორს ვერ წავლენ. ისინი ფულის მოსატანად წავიდნენ, რომ რაღაც მაგარი გაგვეკეთებინა და მთელი მსოფლიო დაგვეპყრო, როგორც ნამდვილი .exe-ები. თუმცა ერთი წუთით. რა ჯანდაბაა ის იქ? ეგ სუპერსონიკია? ჰეი, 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 რა ხდება აქ? შენ ძალიან ბევრი ფული გაქვს. და ერთი წუთით. ისინი, ვინც გატაცებულები არიან, ჩემი .exe მეგობრები არიან. ჰაჰაჰა, კეთილი იყო შენი დამარცხების დღის მობრძანება, პატარა Sonic.exe. მე და ჩემი ყველა მდიდარი ხელქვეითი ხელში ჩავიგდეთ შენი სულელი კრიპიპასტა მეგობრები და გვაქვს მთელი მსოფლიოს ფული, რომ როგორც გვინდა ისე დავხარჯოთ. არა, მაგრამ თუნდაც ფული გამოიყენო და თუნდაც წაიღო, გთხოვ, დამიბრუნე ჩემი მეგობრები. მათ გარეშე ვერ შევძლებთ მსოფლიოს დაპყრობას და დაგიბრუნო ისინი. ნუ გამაცინე უბედურო. ყველას გავყიდით, რომ კიდევ უფრო მეტი ფული ვიშოვოთ და გავხდეთ ყველაზე მდიდრები ისტორიაში. და ჩემი პატარა შვილი სუპერ სუპერსონიკი ისე გცემს, რომ შენც გაგყიდით. რა სიტყვი? დიახ, მამა, ნახე როგორ ვცემ, ძალიან ძლიერი ვარ. არა, მოიცადე, დარწმუნებული ვარ, შეგვიძლია შეთანხმებას მივახციოთ და მაგრამ რა შეთანხმებას უნდა მივახციო შენთან, როცა ვირთხასავით ღარიბი ხარ? როგორც იყო შვილო, აი 10 დოლარი, რომ შენი ფორმა გააძლიერო და გაანადგურო ის. ჩვენ კი მივდივართ, რომ შენი მეგობრები გავყიდოთ, უიღბლო. აღარასდროს გნახო. არა, არა, მოიცადე, მოიცადე. არა, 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 ყველაფერი წაიღეს. ფული, ჩემი მეგობრები და ეს სულელი ჩხუბს უნდა. აა, ხო, მე მიგიყვან მამაჩემთან და ეს 10 დოლარი მეტად გადაიქცევა, როცა გაკიდი. ანუ 10 დოლარით გინდა დამამარცხო? მგონი იდეა მაქვს. იცი რა, როგორი ღარიბიც არ უნდა ვიყო, მაინც კრიპიპასტა ვარ. ამიტომ გამოვიყენებ ჩემს დემონურ ძალას და მოგკლავ. ო, კი, მოდი აქ. კე! ვა, ნუ თუ ასე მარტივი იქნება. ერთი დარტყმით გავაგდე და გავანადგურე. და ეხლა ეს 10 დოლარი სრულიად ჩემი იქნება, რომ გავაუმჯობესო ჩემი Sonic.exe-ს ფორმა და გადავარჩინო ჩემი მეგობრები. ო, ო, დიახ. ამ კრიპიპასტას ძალით ეხლა ნამდვილად შემიძლია მოვუღო ბოლო ამ სულელებს. დაბრუნდა ჩემი ორიგინალური ფორმა და ახლა დროა გადავარჩინო ჩემი მეგობრები. მილიონერი გავხდე და დავიპყრო მსოფლიო. ხო, დიახ. და ო, ვაუ, აქ ვარ. რა ლამაზი და მწვანე ადგილია. როგორ არა? სონიკი აქ უნდა ყოფილიყო, ხო? ძალიან ცუხ ვარ Sonic.exe, მაგრამ აქამდე ვერ მოხდები. იმიტომ რომ ჩვენ Green Hill-ში ვართ, ჩვენ ზონაში. შენი მეგობარია კარგა ხანს იქნება დატყვევებული, უკვე გაფრთხილებ და შენ ჩემს 100 დოლარს ვერ წაიღებ. იმიტომ რომ მხოლოდ ნამდვილი ორიგინალი სონიკი შეძლებდა ამ მთლიანი ტრასის გავლას. ო, გონია ამ ტრასას ვერ გავივლი, პატარა უბედურო. აჰ, კარგი, საკმაოდ რთულია, მაგრამ შემიძლია გავაკეთო. მე ვარ სონიკი.exe. საოცარ პარკურს ვაკეთებ და სადაც მინდა იქ დავდივარ. წავედით, წავედით! კარგი, ეხლა როცა აქ ვარ, იქ გადავხდები. დიახ, ეს ჩემთვის მარტივია და ეს სისულელია. აჰა! მართლა, ესა ერთადერთი რაც იმ სულელ სუპერსონიკს აქვს. ამით ვერაფერს მიაღწევ. აჩა, საოცარი ნახტომი. და ეს საერთოდ არ მადარდებს. დიახ. ეხლა აქედან მოვალ. მშვიდად, ფრთხილად რომ არ ჩამოვვარდე. და ვემზადები კარგ ნახტომზე. დიახ. ეხლა ამ მხრიდან მოვალ. და გადავხდები. ო, დიახ, რა ადგილია ეს? ბნელი და საიდუმლო გამოქვაბული. ეს უფრო Sonic.exe-ია ვიდრე Super Sonic-ი, იკა? როგორც არ უნდა იყოს, ამით ვერ შემაჩერებ სულელო. აქედან ავალ. და ახლა აქედან გადავხდები. დიახ. ეს ჩემთვის ძალიან მარტივია. უბრალოდ უნდა ვხტებოდე. და მივდივარ სადაც მინდა, ჩემი Sonic.exe-ს ძალით. დიახ. და სანამ შენ გაიგებდი, უკვე შენს წინ ვარ. ეხლავე მოგცემ იმას, რაც გეკუთვნის. აა, მართლა, დარწმუნებული ხარ ამაში? ამას ახლავე ვნახავთ. წეულო, რას მიკეთებ? ოჰო, მთელი ძალით მოდიხარ სუპერსონიკო, მაგრამ ეს საკმარისი არ იქნება. მე ვარ სონიკი.exe. ნახე როგორ გირთხამ. დიახ, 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 ეს მთელი სამყარო ჩემი იქნება. და ამას ახლავე დარწმუნდები. ახლა თუ ნებას დამრთავ. ო, არა! მოვალ იმ ფულისთვის. წყალში ვერ ჩავიძირები, იმიტომ რომ ნამდვილი დემონი ვარ. მოდი აქ! მიიღე კარგი დარტყმების სერია. აქ და ახლავე დაგამთავრებ. ია, ეს კრიპიპასტას ძალა. გამოსცადე ჩემი სხივი. კრიპიპასტა! დახ! ო, კი, ეს Sonic.exe სუფთა დემონური ენერგია, რომლის ღირებულება 10 დოლარია. ეხლა ნამდვილად მზად ვარ. მეგობარო Leon.exe, მე გათავისუფლებ. მადლობა Sonic.exe. ვიცოდი რომ მოხვიდოდი. შეგიძლია დამოიყენო ის 100 დოლარი, რომელსაც სუპერსონიკი ინახავდა, რომ კიდევ უფრო გააუმჯობესო შენი ფორმა. არ არის საჭირო ამის თქმა. ეხლა მე ვიქნები 100 დოლარი Sonic.exe. სწრაფად, ან წუთიდან გაქვს მხოლოდ 20 წამი რომ დალაიქო, გამოიწერო ახი და ჩარტო ზარი, რათა Sonic.exe-ისთვის მეტი ფული მოიპოვო. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას Sonic.exe, შეგიძლია იმდენივე ფული გქონდეს რამდენიც მას. ასე რომ არ მგონია რომ გეჩქარებო და დრო გვეწურება. არა, არა, არა! ო, კი, ეს ნამდვილად მაგარია. რა ძალა მაქვს და ბევრად უფრო მდიდარი ვარ. ასე რომ თქვენი ნებართვით მივდივარ Emmy.exe-ს გადასარჩენად. აი მივდივარ. ვა ვა ვა! ეხლა ხან მივედი უზარმაზარ სასახლეში, რომელიც ამ სულელებმა იყიდეს. მომიწევს მოვამზადო ჩემი Sonic.exe-ს 100 დოლარიანი ძალა, რომ გავუმკლავდე მათ მცველებს. და შემდეგ რა თქმა უნდა, უნდა დავიწყო ჩემი მეგობრის ძებნა და ჩემი ფულისაც. ვა, მარცხნივ, მარჯვნივ, ჯობია მარჯვნივ. კედელში ჩავამაგრე. ე, რობოტებო, ესენი სუპერ მეტალ სონიკები არიან. სუპერსონიკების დაქირავებულები. რა სევდიანი და საცოდავი რამეა. აი ეს მიიღეთ Sonic.exe-ს 100 დოლარიანი ძალა. ეს მეტის მეტია. ეს რობოტები ჩემთვის გასახურებლადაც არ ვარგანან. ვნახოთ აქეთ. როგორც ჩანს, აქ არაფერია. ანუ ეს არის გზა. და ეგაა. ია. დიახ. აი ესე. რობოტებო, თქვენი მამა მოვიდა. დიახ. აი ესე. გიყვართ ჩემი ლაზერი? აი ესე. დიახ. თვალებიდან ლაზერი. აი ასეა. დიახ, ჩემი ლაზერის მაქსიმალური ძალით ყველას დაგწვავთ. აქ კიდევ დარჩნენ. ჰო, ჰო, აი მიიღეთ ეს. დაიწვით, აი მიიღეთ. კარგი, ვგრძნობ, რომ ამ კარის უკან რაღაც მნიშვნელოვანი იმალება, ასე რომ შევამტვრევ. ჰო-ჰო-ჰო, რას ვხედავთ აქ? ჰა-ჰა-ჰა, ნახე რა გვაქვს. შენთვის მზადაა Sonic.exe. პირველ რიგში ჩემს 1000 დოლარს ვერ წაიღებ. და ვერც შენს საყვარელ შეყვარებულ Amy.exe-ს გადაარჩენ. ასე რომ გთხოვთ დროა რობოტებო, დაასრულეთ ის. როგორც ჩანს, არჩევანს არ მიტოვებთ. აი ასე, მიიღეთ ეს. ეს და ეს. წავედით, წავედით! ია, ბევრი ხართ, მაგრამ ყველას გაუმკლავდები. გაიგემეთ ჩემი ლაზერი. დიახ, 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 ყველას აგაორთქლებთ. აი ასე, წავედით, წავედით. ო, ჯანდაბა, ძალიან ბევრნი არიან. ძალიან რთული იქნება მათი დამარცხება. აი ასე. წავედით, ნახეთ კიდევ ლაზერი. წავედით, წავედით. რაღაც უნდა მოვიფიქრო, რომ ერთდროულად ყველას მოვუღო ბოლო. მგონი მოვიფიქრე. ყველა ჩემს კრიპიპასტას ძალას გამოვიყენებ, რომ ეს ავაფეთქო. ეიმი, აქედან წადი, ფული წაიღე, ძალიან საშიში იქნება. მართლა გგონია რომ მაგით დაგვამარცხებ? ნუ ხარ ასეთი სულელი. თუმცა, რატომ მაქვს წითელი წერტილი პირზე? ეხლა ეიმი, ყველაფერი წაიღე! ო, დიახ, ყველა დაეცა ჩემს ძალასთან. ძალიან მომწონს რაც გააკეთე, ეიმი. ფული უსაფრთხო ადგილას წაიღე. რა თქმა უნდა, ჯიფასა Sonic.exe. ყველაფერი შენთვისაა, გამოიყენე. გააუმჯობესე შენი ფორმა და ერთად დავიფხოთ მსოფლიო. ეს არის ის, რაც მსურდა მომესმინა, ძვირფასო ემი. აი ასე მომწონს. ნახავ ჩემ Sonic.exe-ს 1000 დოლარიან ფორმას. აა, დიახ. და ახლა ამით მე გადავარჩენ Tails.exe-ს და კიდევ უფრო მეტ ფულს მოვიპოვებ. მადლობა ძვირფასო, მაგრამ უნდა წავიდე. და ბოლოს აი აქ მოვედი. ამ ფულის სუნი აქედანაც შორიდან იგრძნობა და მე აქ ვარ რომ ის ჩემი იყოს ამ უცნაურ კუნძულზე. მაშ, კეთილი იყო შენი მობრძანება. გაფრთხილებ, ძალიან გაგიჭირდება აქ. ნებისმიერ მომენტში შენი მეგობარი .exe ჩავარდება ზვიგენებით სავსე წყალში. და ფული დამალული მაქვს საიდუმლო ადგილას, რომელსაც ვერასდროს იპოვი. გარდა ამისა, მე გავათავისუფლე კუნძულის წყევლა, რომელიც უნდა დაამარცხო. წყევლა ამბობ? Sonic.exe-ს წყევლაზე დიდი წყევლა არ არსებობს. მართლა, შენი წყევლა სულელური ჩონჩხებია? ეს არაფერს მიშავებს. ია. აი ეს, მიიღეთ ჩონჩხებო. ჰო, ჰო. ვა, ვა, აქ ბევრი ჩონჩხია. მომიწევს მთელი ჩემი ძალა გამოვიყენო. ია, ია, ია. აი ასე, აი ეს მიიღეთ ჩონჩხებო. ყველას გეყოფათ. ჰო, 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 ჰო. ია, აი ასე და აი ასე წავედით. ია. აბა კიდევ ჩონჩხები, ვისაც ჩემთან დაპირისპირება უნდა. თქვენ აბა გამოსცადეთ კრიპიპასტას ძალა. რა სახალისოა მათი განადგურება? ვაუ, აი კიდევ გამოჩნდნენ წყევლიდან. აი ეს მიიღეთ. ძალიან მარტივია, არა? ია. ია. ნუ გამაცინებ. ეს ჩონჩხები ვერ დამამარცხებენ უბედურო. აქ ვხედავ ოქროს, მაგრამ ეს ის არ არის, რასაც ვეძებ. გზიდან ჩამომეცალე ჩონჩხებო. ო, ხო, რასაც მე ვეძებ სხვა რამეა და შენ მომცემ მას ლამაზო კუნძულო, მაგრამ მთლიანად გაგანადგურებ. არ აქვს მნიშვნელობა რამდენ ჩონჩხს მოიყვან, ყველას გავანადგურებ კრიპიპასტას დარტყმები! ძალიან ადვილია, არა გონია? თქვენც წადეთ ეს. ია! ყველა დაცხევლილი ჩონჩხი მე დავცქევლე. ეხლა მითხარი რას აპირებ? შენთან თავად დავასრულებ. დაწყევლილო მონსტრო? ია, გინდა ბრძოლა ხომ? მაშინ მიიღებ, მიიღე ჩემი ყველა დარტყმა. და ნახე როგორ ვათავისუფლებ ჩემს ძალას. ას! მე ვარ Sonic.exe, 10,000 დოლარის. ჰა, გონია რომ შენ ზიანს მომაყენებ. ნუ გამაცინებ, კრიპიპასტას სხივი. დიახ. აი ეს არის ნამდვილი ძალა. მე დაგამთავრებ. აი ასე, ასე და ასე. ზღვის ფსკერზე ჩაგძირავ, იქიდან საიდანაც არასდროს უნდა ამოსულიყავი. სამუდამოდ დამემშვიდობე, უიღბლო. ეხლა Tails, გაგათავისუფლებ. ო, ღმერთო ჩემო, დიდი მადლობა Sonic.exe. შენ საუკეთესო ხარ. თუ მისი ფული გინდა, წყლის ქვეშ არის დამალული. მადლობა მეგობარო, ეხლა მივდივარ, ეს ფული ჩემი იქნება. დიახ. აი იქა, 10,000 დოლარი რომ ჩემი ფორმა კიდევ უფრო გავაუმჯობესო. მივდივარ. Sonic.exe, 10,000 დოლარის. აა, ჰა, დიახ. ეს ძალა წარმოუდგენელია. ეხლა მე 10,000 დოლარი ვღირი, ასე რომ მოითმინე მეგობარო. მე გადავარჩენ ჩვენს ძვირფას ნაკლს. ო, დიახ. და ახლა 100,000 დოლარის მოსაპოვებლად. კარგი, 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 უკვე აქ ვარ. რა ჯანდაბის ტრასაა ეს? ეს ის ტრასაა, რომელიც უნდა გადალახო, თუ გინდა შენი მეგობარი დაიბრუნო. ის აქ დაგელოდება, რომ გადაარჩინო, მაგრამ აშკარად ამას ვერ შეძლებ. იმიტომ რომ ძალიან ღარიბი, საცოდავი ხარ, ხომ ასეა? არ მგონია რომ კარგი მოტოციკლისთვის ფული გქონდეს. Sonic.exe მეგობარო, გამოიყენე ჩემი ფორმა, რომ ჩემი მოტოციკლი მოიპოვო. დარწმუნებული ვარ იმ ფულთან ერთად, რაც უკვე გაქვს, კარგ მოტოციკლს იყიდი. რა თქმა უნდა, ამას მხოლოდ მოტოციკლზე ვაკეთებ, ხომ ასეა? მაშინ წინ ნაკლს, მომეცი შენი ენერგია და ვნახოთ მოტოციკლი. ვაი, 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 ეს რა არის? ძალიან კარგი მოტოციკლია ამის გასაკეთებლად, ასე რომ წავედით! მე ვარ 10,000 დოლარიანი Sonic.exe და მაქვს საოცარი მოტოციკლი, რომლითაც ამ სულელურ ტრასას მოვიგებ. ამასობაში უნდა მოვიპოვო ის 100,000 დოლარი და გადავარჩინო ჩემი მეგობარი ნაკლზი. კარგი, აქ ფრთხილად უნდა წავიდე, თორემ მოტოციკლი დაიწვება. კარგი, კარგი, ღმერთო ჩემო, რა სისწრაფეა, რა მაგარი ვარ, რა სიგიჟეა. ეხლა აქედან უნდა წავიდე. მორჩა. კარგი, როგორც ჩანს ეხლა ვაუ, აქ პატარა აღმართი უნდა ავიარო, მაგრამ ეს საკმაოდ მარტივად გამომდის. მოითმინე ნაკლს, შენთან მოვდივარ. და ეს უფრო მარტივია ვიდრე ჩანს. კარგი, ეხლა ამ ბოთლებზე უნდა გადავიდე. ო, ფრთხილად! ადვილია ბალანსის დაკარგვა. მაგრამ შემიძლია გამოვასწორო, რადგან ეს მოტოციკლი ისეთი კარგია, რომ ტურბოც აქვს. ასე რომ იდეალურია. ო, იქ თითქმის დავეცი. წამოდი, ჰო! აქ უნდა გავაგრძელო ისე, რომ არ დავეცე. ზუსტად საჭირო დროს ვაჩქარებ. წამოდი. ჰო, მაგარია, ვამუხრუჭებ. არ მინდა სიჩქარე გადამივიდეს. ეხლა აქ უნდა ავიდე. აუ! ო, თითქმის დავეცი. ეს უფრო რთულია ვიდრე ჩანს. მაგრამ მე Sonic.exe ამას შევძლებ. წამოდი, აქ ავალ. ჰო-ჰო. ეხლა აქაც მარტივად ავალ. წამოდი ასე და ამაზეც. ეხლა ამ პატარა ქილებზე გადახტომა მომიწევს. მაგრამ არაფერია, ეს ძალიან მარტივია. მართლა? ასეთი მარტივი ტრასა დამიდე? არ აპირებ რაიმე მართლა რთული გამოწვევა დამისვა. ო, დამუხრუჭება! კარგი, როგორც ჩანს, ეხლა საქმე მართლაც რთულდება აქ. მოდი, ფრთხილად. ავდივარ! კი, ძლივს, მაგრამ გამომივიდა. ისევ ავდივარ. ეხლა წავედით. აქედან გავდივარ. არა, როგორც ჩანს ვარდები, მაგრამ ტურბო მიშველის. წავედით. ეხლა ყვითლიდან წითელზე. შემიძლია ეს გავაკეთო. მეგონა რომ ვარდებოდი, მაგრამ ტურბომ კიდევ ერთხელ მიხსნა. ო, არა, დავვარდი. მაგრამ ტურბოთი ისევ შემიძლია ფრენის გაგრძელება. კი, ასე უნდა გაკეთდეს. და ისევ ავდივარ მწვანეზე. წავედით! ეხლა ფრთხილად, დამუხრუჭება და გადართვა. კიდევ ერთხელ თითქოს ვვარდები, მაგრამ შემიძლია ჩემი მოტოს ტურბოს კონტროლი. რომ პრაქტიკულად ვაფრინო. წავედით! ძალიან მაგარი დაშვება და აი მივდივარ! კარგი, გაჩერდი აქ. შესანიშნავად მივდივარ. ეხლა უნდა გავიარო ეს ბოლო ქილები. ფრთხილად. ცოტა მახია, წავედით. და აქ ცეცხლია. მაგრამ თუ საკმარისად სწრაფად გავივლი, ჩემი მოტოციკლი არ დაიწובה. ასე რომ წავედით. დიახ! და ეხლა აქ სწრაფად უნდა წავიდე, რადგან თუ ნელა წავალ, იმ ხვრელებში ჩავარდები. წავედით. ო, დიახ. ეხლა კიდევ ერთია აქ და კიდევ ერთი აქ. ვამუხრუჭებ, ისევ ვიღებ სიჩქარეს. შესანიშნავია. და ეხლა ბოლო რამპის დროა. ძალიან შორს მივედი და იმ სულელს დავამთავრებ. ჩემს მეგობარს გადავარჩენ და მილიონერი გავხდები. აი მოვდივარ. გამარჯობა მეგობარო, შენთვის მოვედი. დიახ, აქედან გაეთრიე, მიიღე ეს. მოტოციკლი გინდოდა? აი მიიღე მოტოციკლი. და ახლა გთხოვ, არ ადგე. მოტოციკლს აქ დავტოტოვებ, რომ კარგად გაჭედილი დარჩე და ჩემს მეგობარს გავათავისუფლებ. ეს საოცარი იყო Sonic.exe. ეს მთელი ფული შენია. გახსენი შენი ახალი ფორმა. რა თქმა უნდა, გავაკეთებ. ჩემი 100 000 დოლარის ფორმა. აი მივდივარ. ეს მთელი ფული ჩემია. ია, დიახ. ასე! ეხლა ჩემ შიგნით იმდენი ოქრო მაქვს, რომ მის ძალას გამოვიყენებ და ამ ძალას გამოვიყენებ, რომ Shadow.exe გადავარჩინო. აი მივდივარ. ვაუ. ბოლოს და ბოლოს, აქ ვარ. მზად ვარ გამოვიყენო ჩემი საოცარი ძალა ამ გამოცდის დასაძლევად. ჰო. მართლა გგონია რომ შეძლებ ჩემამდე მოსვლას და იმ მილიონი დოლარის განძის ხელში ჩაგდებას, რომელსაც მალავ. ეს მთელი ფული ეკუთვნის სუპერ სონიკს და მის მოკავშირეებს. თუ გინდა მისი მოპოვება, მოგიწევს სხვადასხვა გამოცდის გავლა და ქვების განადგურება შენი ძალით და ასევე ჩვენი უმაღლესი მებრძოლის დამარცხება. გარდა ამისა, მასში შენი მეგობარი შედოუა გამომწყვდეული. ვნახოთ რას იზამო ბედურო. რას ვაკეთებ? ახლა ვენახავ. ჯერ ეს სულელი ქვა, ჩემი ოქროს მუშტებით გავანადგურებ. ნახე! წინ, დიახ! აღარასდროს გნახავ პატარა ქვავ. ერთი ნაკლები. ეხლა ამ საოცარ მთვარის ქვას უნდა შევეჭიდო. რა სიტყვი თუ გავაკეთებ, აი ამას. მუშტების ავტომატი. ო, დიახ, მიიღეს. გავბზარავ, ძირში გავტეხავ. და ასე დავამხობ მას. დიახ. მთვარის კლდე ნახვამდის. ეხლა ეს რა არის? ჯოჯოხეთის კლდეა? ეს კიდე უფრო ადვილია ვიდრე წინა. ჩემს კრიპიპასტას ძალას გამოვიყენებ, რომ სასიკვდილო დარტყმა მივაყენო. ჰო, აბა ეს როგორ მოგეწონა? ჯოჯოხეთის ქვა აქედან მიდის. ჰო, ძალიან ადვილი იყო. და ეხლა მთელი ქალაქი უნდა დავამარცხო, რომელიც შენ დამიპირისპირე, რომ შენამდე ვერ მივიდე. ნუ გამაცინებ. ამ კრიპიპასტას ძალით გავანადგურებ. ია! ალბათ თუ ამ კრიპიპასტას უზარმაზარ ბურთს გავაკეთებ. ია! არც ეს, სხვა გზა აღარ დამრჩა. გავათავისუფლებ ჩემს მთელ კრიპიპასტას ძალას, ჩემი მილიონერი Sonic X-ეს ძალით და ამას დავასრულებ. ვაუ, ეს იმდენად დიდი იყო, რომ თვითონაც კი დავიზიანე თავი. და ეხლა უნდა დავასრულო ეს, ა? ჯერ შენ დაგამთავრებ. ნახე ეს! დიახ. მე ავწევ ქვას. ყველაფერზე გადავხტები და ბოლოს დაუსვამ შენ სულელურ და საცოდავ არსებობას. დიახ, დიახ. ძალიან კარგი. ეს მარტივი იყო. ეხლა კი სანამ ფულს წავიღებ, უნდა გავაქრო ეს მონსტრი. აქ ვარ და ჩემს ყველა ფულს გამოვიყენებ, რომ გაგანადგურო და shadow.exe გადავარჩინო. ასე რომ მოემზადე, რადგან ოქროს ძალას შევიწოვ და საბოლოო დარტყმას განვახორციელებ. დიახ! მოგეწონა ეს? აღარასდროს გამოჩნდეს სულელო მწერო. გამეცალე გზიდან. ეხლა ფული მთლიანად ჩემია და ჩემი ძმაკაცი შადოუც. დიდი მადლობა Sonic.exe. გამათავისუფლე იმ სულელური მხეცის შიგნიდან. ახლა ეს მილიონი დოლარი შენია. გამოიყენე სწორად და დაამთავრე ის სულელი, რომ მსოფლიო დავიპყროთ. რა თქმა უნდა, Shadow, ეს ჩემი საკუთრებაა და მას შევიწოვ, რომ საბოლოო ფორმა მივიღო. აა, დიახ. ეს მთელი ფული ჩემი საკუთრებაა. მე ვარ მილიონდოლარიანი სონიკი. ექსე, დავაპირებ დავამარცხო სუპერ სონიკი, რომ დავიპყრო მსოფლიო. დიახ. კარგი. ჩემო ძვირფასო მილიონერო სუპერ სონიკო, დადგა დრო რომ კანონი სრული ძალით გაგასამართლო. ახლა მეც ისეთივე მილიონერი ვარ, როგორც შენ და საშინლად გცემ, რომ მსოფლიო დავიპყრო. მაგრამ როგორ შეიძლება ასეთი საცოდავი იყო? სიცილით მომკლავ. მე ვარ სუპერ სონიკი, მილიონერი და არავინ და არაფერი არ შემიძლია დამამარცხოს. მე მაქვს მთელი მსოფლიოს ფული და ამ სამყაროში კრიპიპასტებს, როგორიც შენ ხარ, ადგილი არ აქვთ. მაშ წინ ვნახოთ ვის აქვს მართალი. კრიპიპასტის ნახტომი. აა, ია, აი ეს მიიღე. გგონია რომ დიდი და ძლიერი ხარ, მაგრამ ეხლა მე იმდენივე ფული მაქვს, რამდენიც შენ. ამიტომ აქვე გაგანადგურებ შენ სულელურ შტაბ-ბინაში, სადაც ფულს ინახავ. და აქვე დაგასრულებ, რომ შემდეგ მსოფლიო დავიპყრო. ო, რა დარტყმა! სხეულო, ძლიერად ურტყამ. უნდა ვაღიარო, მაგრამ მეც ძლიერად ურტყამ. არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ძალა გაქვს. შენ უპირისპირდები Sonic.exe მილიონერს. მე გიგანტი ვარ, ძლიერი ვარ, მდიდარი ვარ. ასე რომ დაივიწყე, რომ ბრძოლაში დამამარცხებ. არა, არ ვაპირებ დანებებას. აი ეს. ია. და ეს დარტყმაც სცადე. ვაღიარებ, რომ რთული მოწინააღმდეგე ხარ, მაგრამ მე კიდევ უფრო რთული ვარ. მე ყველა შენი ხელქვეითი დავამარცხე. ეხლა კი შენც დაგამარცხებ, რომ ეს მთელი პლანეტა ჩემი საკუთრება გახდეს. აი ეს. და ესეც. მოდით, უნდა მოვაწყო აფეთქება, სადაც გამოუშვებ მთელ ძალას, რაც ფულიდან შევიწოვე. მილიონი დოლარის აფეთქება, რომელიც დაგასრულებს. და ამით საბოლოოდ დავასრულებ ამ აბსურდულ ბრძოლას. ასე რომ დრო დადგა, საბოლოო ნახტომი. და ეხლა ვმუხტავ ჩემს საბოლოო აფეთქებას, რომ დაგასრულო. აჰა, ესეც. დიახ, როგორ მოგეწონა ეს სულელო? ვერაფერს დამაკლებ. შეწყვიტე წინააღმდეგობა. შენ ჩემთვის არაფერს წარმოადგენ. ჩემი მილიონიანი აფეთქება ბევრად აღემატება შენს შესაძლებლობებს. სამუდამოდ მშვიდობით, სუპერსონიკო! დაიკარგე უსასრულო სიცარიელეში და აღარასდროს შემაწუხო. დიახ. რადგან ახლა მსოფლიოში ახალი ლიდერია. ახლა მთელი მსოფლიო დაეცემა Sonic.exe მილიონერის ძალის წინაშე. ო დიახ, უკვე დაიწყო მთელი მსოფლიოს დაცემა. დასასრული ახლოვდება. თქვენ დამცინეთ, როცა ღარიბი ვიყავი, ახლა კი მე დაგცინებთ. რადგან მთელი მსოფლიო ჩემი იქნება, რადგან მე ვარ Sonic.exe მილიონ დოლარიანი. ასე რომ მოემზადეთ, ეს თქვენი დასასრულია. დიახ!